გამარჯობა, ესაა ეს პოდკასტი აბრაკანი, რომელიც რაგბის მოყვარულებას შეუქმნით რაგბის მოყვარულებისათვის. გამარჯობა, დღეს ორნი ვართ მე და ჟორა. იმიტომ რომ სერგო კიდე სამხრეთ ამერიკაშია და საერთოდ აღარ ახსოვს მგონი ჩვენი არსებობა, ჩატებშიც აღარ ეწერება, ხო და შეგვატოვა. დაქტოვა ჩემი მეც. დაქტოვა ჟორას იმეც, მაგრამ ნუ ჟორა რაღაცა პასუხისგებლიანად იქცევა. მართალი ეხა თლად პოდკასტი ჩასაწერად არ მომდის ხოლმე და ნიკომ შესთავაზა ჟორას უფასო გიტარის გაკვეთილები თავისი შვილისთვის. და მაინც ოჯახური საქმის გამო უფრო მოდის ვიდრე პოდკასტის ჩასაწერად, მაგრამ ნუ ჩვენს დაუფასოთ ეხლა რა. Ну, ეხლა მხედა აღმოძესი არulis. მარტო შენ თვითონ პოდკასტის ეს დაგეზარება. კაი, შევეშვათ ეხლა ლიცინს დაწვალებას. მაინც არ გვხდება თამაშების კახელოა, ხო რაც არ აბრაგანის ფორმატი არ მოგცეს მაგის საშუალებას. უკვე გახურდა ასე ვთქვათ ნოემბრის ტესტები, ტრადიციული ჩრდილოეთის სამხრეთთან და პირისპირებით, სადაც ჩრდილოეთელები გამანადგურებელი ანგარიშით პირველი კვირის მერე ვაგებთ უკვე სამხრეთელებთან. ხო, ნუ მამუკაკი ბედნიერი იქნება და ზოგადად სამხრეთული რაგბის მოყვარულები, ასე ვთქვათ, მოლოდინი იყო რომ ჩრდილოეთი გაუწევდა წინააღმდეგობას, მაგრამ ყველა გუნდი დამარცხდა რეალურად, ანუ ავსტრალიამაც მოიგო, ინგლისს, ზელანდიამაც მოიგო, არგენტინამაც მოიგო, სამხრეთ აფრიკამ რა თქმა უნდა მოიგო და ფიჯიმაც მოუგო უელს კარდეში და ჩვენც შესაბამისად წავაგეთ ზელანდია 15-დან. მართალია სურათები როიდება ჩვენ არ მიგავათვალეს, იმიტომ რომ ტესტი არ იყო ნამდვილი. ანუ ერთადერთი შეიძლება არც გვაღიარო. ხო, ანუ აი ჩრდილოეთი და სამხრეთი თუ გაყო ერთადერთი ესპანეთმა მოგწმინდა ნამუსი, ხო? ურუგვაის მოუგო. ნატო, რუმინეთმა მოუგო ტონგას მასე, მაგრამ ეგენი არის რომ მოგონ რაგბი ევროპა იყო ჩარა. ჩვენი მეძე არის მთელი ისე 6-იერი რა. Ну იაპონიამ მოუგო საფრანგეთმა, მაგრამ ну რეალურად ხო მთავარ თამაშებში ყველა დამარცხდით და რაგბი ევროპა იყო ჩაღა ჩვენ გარდა. ეგრე გამოვიდა საწოხობა. პორტუგალიამაც წააგო. პორტუგალიამაც წააგო. Ну და გადავიდეთ თავარ თემაზე, რაც არის ჩვენი თავში. შემდეგ იტალიასაც შევეხოთ და სხვადასხვა ტესტებსაც. რა სიტყოდი ჩვენს თამაშებსაც დამარცხდით 13-21. რა სიტყოდი რომ იქიდან გამომდინარე პირველი ტესტი გვიწევდა ჩვენ და მანამდე წინა პოდკასტში ასე ვთქვათ ანონში რაც ვისაუბრეთ ჩვენ რომ იმ მოთამაშეებს რომლებიც ჩავლუმში არიან სათამაშო პრაქტიკის პრობლემა ქონდათ, რა მოლოდინიც ქონდა იმაზე უკეთ ვითამაშეთ. ხო, გეთანხმები რომ ეს პირველი თამაშის წნეხი ჩვენ თუ რაღაცა წყევლა, როგორც ირლანდია საკმაოდ ფინალის წყევლა, ეგრე გვაქვს ჩვენც ეს პირველი თამაშის წყევლა, ვერაფერ ვერ მოხდა და ესეც უღიმღამოდ დავიწყეთ როგორც თუნდაც ფიჯი ზაფხულში და როგორც გერმანიასთან რაგბი ევროპაზე და ნუ მიუხედავად იმისა რომ ეხლა რიგ ეპიზოდებში ხო თქვათ ეხლა ღია თამაში დაცვა კარგი ქონდა, არ ვაძლევდით ბევრშან ერთი ისეთი ეპიზოდი იყო სადაც ხაზი გაგუჭეს და დიდი მანძილი მოგვიგეს, თორე ეხლა უმეტესად ღია თამაში და ერთ-ერთზე ხაზში თავს კარგად ვიცავით, თუმცა ნუ უკვე ჩვენთვის ტრადიციულად პრობლემად ქცეული დაცვის მოვლი, რავი, არაფერი აშვილის ამას. ხო, ანუ და პლუს ეხლა რაც მოსალოდნელი იყო ზელანდია 15-თან რომ კონტაქტის არეთ ძალიან მაგრა წავაგეთ, მითხოთ ეს 20-ში შემოდიოდნენ ისეთი სიჩქარით გვიტევდნენ რაკიდან, ხო? საერთოდ აი დაცვას ვერ ვახერხებდა, ორად ორი ეპიზოდი იყო, სადაც რეალურად დავიცავით, ხო, ერთხელ პანდერა მომიყო და ერთხელ საჯმობრო გაუქმა წინ თამაშიზე და მაგიდან დავიცავით. იმაში აბსოლუტურად გეთანხმები რომ მოლი ისევ წავაგეთ და ნუ 5 ლელოდან 4 იყო რომელიც მოსმოყვა რეალურად, ან პირდაპირ ლელოთი დაიდო, ან უცრუ მოლი და შემდეგ მოლის უპირატესობის გამო ეს აშკარად ის ფაზაა, სადაც ძალიან მაგრად გვაქვს მოსამატებელი და ხა ჩემს ვერ გეკითხავ რომ ზელანდიას როგორ დაგიდებს ლელოებს, ხო კი ვიცოდი რომ მოლის დასვლაში შედარებით სუსტები ვართ, მაგრამ მაინც არ ვიფიქრებდი რომ 4 მოლი და მოვიდოდა რა, უფრო ხა ღია თამაშის მოყოლული გუნდი არის და თავარი ჩვენი ესე თქვა სისუსტე ეგ იყო. ასევე იყო ძალიან სუსტი ჩემი აზრით აუტები, იმიტომ რომ სადღაც 65% დავაგდე აუტები, რაც კატასტროფაა და როდესაც ასე აგდებ აუტებს, მე შენ ბრუთი არ გაქვს და ვეღარ უტევ უბრალოდ კონტაქტის არეში სრულ დაშაგურაში სიმართლე თქვა არ დაგეთანხმები, იმიტომ რომ ვიცავდით, უფრო ბურთის წაღებაში გქონდა ჩემი აზრით პრობლემები, ბევრად მეტი, ანუ დაცვის ხრო მეტნაკლებად კარგად დავიცავთ, იყო მომენტები სადაც უკან გადავდნენ და შემდეგ, მაგრამ ხო ერთი ლელო იყო განსაკუთრებით ეს მეორე ლელოში ხა იქ ძალიან გაგუჭირდა დაცვა და ალაგ-ალაგ სიჩქარეს ვერ ვიცავდით, მაგრამ საერთო ჯამში ეს თქვა ხაზით გაშლილი, ანუ ფაზური შეტევით დიდი პრობლემები ჩვენს არ შეგვქმნიათ რა, ანუ ერთი ორი მომენტი იყო, როდესაც შეგვიქნეს და კონტრშეტევიდანაც პრობლემები დიდად არ
შეგქმნიათ, იმიტომ რომ კონჩეტებებზე სულ მზად იყო ჩვენი დაცვა. დაცვაში გეთანხმები აბსოლუტურად, რომ ხო დაცვამ კარგად გაართვა თავი. მღია თამაში, ხო და ნუ ახლა მოლში დაცვა ხო სრული კრახი იყო რა. 5-დან 4 ლელოს რომ მოლით მიიღებ, მაგას ყველა შევამჩნევდი და ვიცოდით რომ ეგრეც იქნებოდა, მაგრამ თოთ ახლა სუსტები რო ვართ, ეგ ვიცოდით უბრალოდ, მაგრამ ნუ ესე არ ველოდი რა. ზოგადად ახლა კიდე ამ თამაში რაც გამოჩნდა, ტესტებამდე ქონდა ხო? ოვალო სტუდიას რიჩარდთან ინტერვიუ და ჩვენი თამაში ისე დაიწყო ზოგადად ხო, რომ იქ გამოჩნდა ახლა რიჩარდი რაც ამბობდა ხო, ჩვენ უნდა ვისწავლოთ მოთმინება ხო, ძალიან დიდი ხანი უტიეთ. ხო, პირველი 10 წუთი უტიეთ ძალიან, ესე ვთქვათ, ხა შეიძლება დიდ უპირატესობას კონტაქტში ვერ ვაკეთებდით, მაგრამ უტევდით წყოვრად, უტევდით ჭკუით და არავინ არფაც იფუსობდა რა, რაც ხო, მოთმინება მაგაში ზოგადად არ არის ჩვენი ნაკრებისთვის დამახასიათებელი, რომ ამდენ ფაზაში რაღაც ფაციფუცი მერე არ დაიწყო ხო? ქონდა კაი შეტევა და საბოლოო ჯამში ახლა ვანო კარკაძის ლელთით დავასრულეთ, თამაშსაწყის წუთები ნამდვილად კარგი იყო და შემდეგ ახლა ისევ იგივე პრობლემებს უნდა დავუბრუნოთ ხო, ისევ ერავის კიკოფზე ისევ ნუ ამჯერად ბურთი არ დაგვარდნია, მაგრამ ბურთი გაგვიჭედეს და ზოგადად ესეთი ის პრობლემები ახლა ზოგადად ამ თამაში რაც გამოჩნდა ეგ პრობლემები ჩვენ გვახასიათებს ხო, ის რომ ესაც ძალიან დიდი ხანი გვაქვს ბურთი ვერ ვახერხებთ უპირატესობის ქულებში ასახავს 24 შეცვლებით ხო, ეხა იგივე დელეფნის პრობლემაც მაგაში იყო ხო, ჯარი მას ავიღებდით, გადავიდოდით აუჩი და მე როგორ დელეფნს ვაგებდით. ხო, თან ერთი მომენტი იყო და სამჯერ ზეზე წავაგეთ მეორე ტაიმში. მე ვერ აგებ შეტევას მე მათთან გადადის ბურთი ისევ დაცვა გიწევს და რაღაცა მომენტში გატყლები დაჯერემდები, აუჩი გადაიტანე მოსა. ხო, ანუ ხო, ახალმა ზელანდიამ ხო თავის მხრივ რა შეცდომები ჩვენ ქონდა ხო და რაც ესე ვთქვა ბურთი დაუკარგეთ და ჯარიმები ავიღეთ, თითქმის ყველა გადმოსვლა ქულებში ასახადა ჩვენ პირიქით ხო, საერთოდ მეორე ტაიმი უკვე დაამთავრეთ, როცა საკმარისი ეპიზოდებიც ჰქონდა, უბრალოდ ხო ეს პატარ-პატარა დეტალებში ხო, იქ რომ ხან პასი ვერ გაუშვით სწორად, ხან ეგეთ შეცდომები ხა პასი რო ვერ უშვებ ჩვენ ეგჩვევია და მაგას ხა ესე მარტივად ვერ მოიშორებთ რა, როგორც მინიმუმ ამ თაობას რაღაც ახალი თაობა რო წამოვა მე შეიძლება ქონდეს პრობლემა ჩემს რა იყოს, აი კაი დასაწყისის მერე ხო, როდესაც უკვე კაი იყო ის მომენტი რომ კარში არ დავარტყი და შეუტიეთ და ერთხელ არ გამოგვიდა, მეორე ჯერ არ გამოგვიდა, მესამე ჯერ არ გამოგვიდა, მაგრამ მაინც დავდეთ ეგ ლელო ხო, ასე ისე ნაწოლები ლელოს შემდეგ რომ განახლება გაგვიჭედეს, მერე იქნა წამოგვიღეს და ლელო დაგვიდეს, ან აი ეგეთი მომენტებში ეგეთი შეცდომა უნდა დაუშვათ, ეგ ბურთი უნდა შეინახო, გახვიდე აუტინა სალას ნახევართან და მერე იქიდან დაიცვა თავი. ეგეთ მომენტები ამ თამაში რამდენიმე იყო და ვერც ერთ ვერ წამოვიღეთ თითქოს რა, სადაც შეგვეძლო ეს იყო ერთი ეს ჯალაღონიას მომენტი, შემდეგ იყო ესე ყუთელი ბარათი რო ავიკიდეთ, მან ძალიან გაგუჭირდა უკვე და ეხო ყუთელი ბარათს გარეშე რო დაგვეცვა კარგი იქნებოდა და მერე იყო ეს აუტების ესე თქვა ერთობლივად ჩავარდნა ბურთის და რაღაცა ცოტა ჩვენთვის პოზიტიური რო ხდებოდა, იყო ეს რამდენიმე უაზრო ჯარიმა რომელიც იყო ძირითადად რითმიდან გვაგდებდა ხო რა, აი დარტყმა ხორის დროს სპანდერაშვილმა დაუშვა ერთხელ აფსაიდიდან რო გაიქცა და ერთხელ პერანიძემ ხო, აი ეგეთი რაღაცა რამდენიმე ეს მომენტი იყო რომელიც აი ძვირად დაგუჭდა და მაგის გამო ვერ დაბრუნდით თამაში და ივანიშვილის ბლოკიც იგივე იყო, ხა ეს ცოტა უფრო კლასიკურად რო შეესრულებინა კიდე თამაში შედიოდა 4 ქულა იქნებოდა, აი ეგეთი მომენტები რამდენიმე იყო ამ თამაში რომელიც იგივე იყო, მაგალითად ახლა ვასკას გასინბილების მერეც ხო პირიქით ჩვენ შეუტიეთ და ბოლო ქულა ტაიმში ჩვენ ავიღეთ და ძალიან კაი შეტევა წამოვიღეთ მაშინაც, ზოგადად ახლა თამაში ცოდნა და ეს ასე თუ ისე მაინც არის, მაგრამ აი კრიტიკულ მომენტებში რაი რაღაცას უგვაკლება რა, ეს შესრულება არ შეგვილია და ეს ცივი თავით არ შეგვილია და ასე ვთქვათ მეტოქის დასჭა არ შეგვილია იმ დაშვებული შეცდომისთვის, რომელსაც ახლა ძლიერ გუნდებთან ჩვენ უმეტეს შემთხვევაში ვიჯდებით ხოლმე ხო, ახლა ამდენ წნეხის გარეშე ჯარიმას რო იყიდებ ხო, უკვე შენს გაგდებს რითმიდან მეტოქე ჯის, იმიტომ რომ შენზე მაღალი კლასის არის და ჩვენთვის კრიტიკული მნიშვნელოვანია რომ ესეც შეცდომები გქონდეს ძალიან დაბალი, თუნდაც იგივე იტალიასთან თამაში ჩვენ ეგეთი გუნდი ვართ რო არ ვარ ძალიან დიდი კონტაქტების მოგება ჩვენს მარტივი არ არის ხო, თავდადების ხარჯი უნდა მოვიგოთ ეს კონტაქტები, არ ვართ ხელის ტექნიკა არ გვაქვს ყველაზე კარგი, არ ვართ ყველაზე ჩქარი გუნდი, უნარებითაც არ ვართ რა ყველაზე კაი გუნდი რა, ბევრი ჩამორჩები გვქონს იმეებში რა და ერთ-ერთი რაც გამოგვარჩევს არის ეს თავდადება და ორგანიზებულობა ხო, და რაღაცა ჩვენ თამაში გვაქვს ნაპონი დაცვაშიც შეტევაშიც და ამას უნდა გავყვეთ და მოვიგოთ ეს, თუ არ ვართ დისციპლინებულები, ზედმეტ ჯარიმებს ვიღებთ, ჩვენც მეორე უკვე ძართულია მოგება რა, აი ესეთი კარგავ შენს ესეთი შემთხვევები რო იყო შანსი აღარ ქონდა რეალურად რა. ხო ზოგადად ეხა საერთო სურათი თამაშის ეყო რო ეხა ყურებ ჩამოყრილი მაგფრი ნამდვილად არ ვარ ხო, ეხა მოველოდი თქო შეიძლება
შეიძლება ითქვას რა რომ ესეთი სცენარი იქნებოდა. თუმცა ეხა შემდეგი თამაშია, შემდეგი თამაში მოდის და ყურების ჩამოყრათ ნამდვილად არ ღირს, ხო? ეხა ეს თამაშის ხარისხი რაც ქონდა ნამდვილად არ არის ისეთი, რომ მე გავფიქრებინე, რომ შენ იტალიას ნუშასოთ ხარ რა, იმიტომ რომ ჩემი აზრით მნიშვნელოვან დეტალს ვიტყვი, რომ ზელანდიელებისგან განსხვავებით, ხო, იტალიელები ეგეთი ძნეს კონტაქტში ვერ დაგვადებენ, იმიტომ რომ ფიზიკურად ესეთი მოთამაშეები იმათ არ ყავთ. ანუ ჩვენთან თეთრ ტიპებთან თამაში უფრო მარტივია, ჩვენაერ ტიპებთან, ხო, ვიდრე პოლინეზიელები. ხო, ეგ შენაკას აქვს, მაგრამ ხაზი საკმაოდ ისეთ იყოს, მე მაგაზე მე ვილაპარაკე. ხო, მე გადავიდეთ ამაზე რომ გადავალ. რას ვიტყოდი, იცი რომ რაღაცა მომენტები იყო, რომ საერთოდ მაგალითად დარტყმა ახურვა ჩვენი ერთ-ერთი ძლიერი მხარე და ამ თამაშს საკმაოდ კარგი გქონდა. იმის გამო რომ შეცდომები დავშვი ვერ გამოვიყენეთ აი აფსაიდიდან რომ გავიქეცეთ ერთი ორჯერ. ეგეთი რაღაცები ძალიან დიდი დაღი დაასვა ამ თამაშს. პლუს ხო ზელანდიაც გვეთამაშა, ჩვენთვის ძალიან არაკომფორტულად რამხრივ. ეს პირველივე დარტყმა თუ გასწოს ეხა ფეხით რომ გამოვიდა ნინიაშვილს რომ იცეს ბურთი, ხო, ისეთი ბურთი წაუღო, ხო, იმის მერე ნინიაშვილის ერთადერთხელ დაუკიდეს საბრძოლო. ხო, რატომ და ნინია ხა ეგ ტაქტიკა არის, რომ ჩვენ წინააღმდეგ არ უნდა დაარტყო. ხო, ძალიან მარტივად გვეთამაშებოდნენ, გადადიოდნენ პირდაპირ აუშ და ვასკარო გააგდეს, მაშინ დაარტყეს ფეხი და ნუ მაშინ ეხა ნინის დაუვარდა, მაგრამ ზოგადად აი მაგის გამოხდა გინდა რომ მაგ ფხრივაც არ მოგცეს შანსი რომ ფეხი ერტყა და თან იყვნენ ყოველთვის წინ და ეს ავანტურა მათ არ ჭირდებოდათ, რომ ჩვენ სადმე თქვათ ჩვენის. ხო, მაგრამ ჩვენ 62 წუთამდე ხო ვიყავით თამაში მაინც. სადმე სიმანას ლელო გაუქთებოდა წამოვიდნენ და გვიდებდნენ მერე, მანამდე კულებრივად უკვე ვიყავით ეგ აუტიავაგდეთ, უნდა ეგრო დაგვედო 20-24 ხდებოდა. ხდები და ხო თამაში ხარ რა. ეგეთი ლელოს რო დადე მე როკე თამაში მოგები შანსი ყოველთვის გაქვს. მაგრამ შენის მიღება კარგად უნდა იყოს და ხო როგორ არის ეხა ეგ იქნებოდა რამხრივ იცი ხა ამდენი შეტევა შეუტიე. ბევრი შეცდომები დაუში, მაგრამ თან რო აი დადებული ლელო გაგიმქვდა, მე ფსიქოლოგიურად მე კიდე ძალიან ძნელია. მიუხედავად იმის, რომ მაგის მერეს ჰქონდა ჩვენი შანსები და ჩვენი შეტევები ჰქონდა, უკვე აუტიც ასე ვთქვათ გაგვექცა, დერეფაინც გაგვექცა, იქ მწყობრის ასე თუ უკვე მორღოული იყო, იმიტომ რომ მოთამაშეები რეალურად დაიღალნენ, ხო არ არის ხა ესეთი დაცვის თამაში, ხო? დიდ ენერგიას ითხოვს. რაც ასე ვთქვათ, ნახსენებ პრობლემებს გარდა კიდე დიდ პრობლემად ვიმაჩნდა, ეგ იყო ის, რომ ეპიზოდურად კარგად მქონდა ბურთი რა, მაგრამ სრულად თამაში რო აიღო, აი თითქმის ესე ასე სტაბილურად ბურთი კარგად არ წაგულდა. რაღაცა ერთხელ გაკეთება გვიჭირდა. ერთხელ თუ წაიღებდა ბურთს მეტანკლებად კარგად, მეორეჯერ ეგივე დარტყმა არ მოყვებოდა და ამიტომ რაღაც ეს თამაშიდან, ხო, ესე ვერ შეუტიეთ ფაქტობრივად რა თამაშიდან. რაღაც 1-2 მომენტი იყო, როდესაც ნინიაშვილის გრძელი პასებით მოახერხეთ სახეფათო მომენტის შექმნა, მაგრამ მე ტექნიკური წონები იყო, ხო, ანუ შეტევა ძალიან ის რთულად. ხო არა, რა იყო ეს ყველა რაგში შემოზრუმას ცდილობდა ზელანდია, ნაწილობრივ ესე ფაციფუცით მაგითი იყო გამოწვევი, რომ ჯერ ერთი კარ კონტაქტს ვერ ვაკეთებდით, მე ეხა სუ იმის საშიშროება იყო, რომ რაგში ვიღაცა შემოყვაროდა ბურთის მოსაპარა და ნუ რაღაც დოზით იძულებული ვიყავით, რომ სტრაფად და მოუწყობელი შეტევებით წაგვეღო. ხო და როგორ ვიყოთ, აი მახსოვს თქვათ ჯალას კარგი წაღებები, მახსოვს პანდერას კარგი წაღებებიც რა, მაგრამ ანუ აი ის რაღაც 2-3 აი მომენტი წაიღო და მე ამაზე შეტევა აი გაარცხეთ ხოლმე. ეს ჩვენი დანაკლისი რაც ეხა ტრამვების გამოგვა ზუსტად აი მანდ გვირთყამდა, იმიტომ რომ რეალურად ხო საღინას კარგი წამღები არის და ბექსნას კარგი წამღები არის და ეხლა ანუ დაცვაშიც დომინანტი ბოჭუს გამკეთებელიც ხა არისო, არავინ ანუ მოთამაშეების პროფილებიდან გამომდინარე ხა სამივე მესამე ხაზელი ისე არის, რომ დაბლან ბოჭავია და მანძს ყოველთვის თმობს თქვა ნაბიჯს მაინც, რომ ბოჭვა გააკეთოს, ხო ეს შეტევაშიც დომინანტი მოთამაშეები და კონკრეტულად მოთამაშეები რომელიც დაცვაში დომინანტად თამაშობენ, ეს თანმიმდევრობა ზუსტად მაგიტო არისო, იმიტომ რომ ხა ვინც არიან კრებში მაგროლის თამაშს მიჩეული არ არის და არევალებად მაგისი თამაში. ჯავახი მეორე ხაზს და პირველ ხაზს არ ქონდა ესეთი კარგი ესე წაღები სპორტის ხრო არ ყო ესეთი აქტიურები. ჯავახი ამ ერთ-ერთი კი დასვა საჯდომზე, მაგრამ თქვათ მე რეგ წაართვეს ბურთი ხა. ბაბუნაშვილს სტაბილურად მიქონდა შედარებით, მაგრამ მოხრილი და ცირემანი. ანუ საიმედო თამაშს უფრო ხო რა რაღაცა პირველ ხაზს ხრო ხაზი გადაეკვეთა. კარკაზე მლელო დადონშენიერი კარგად შეძრა, მაგრამ ეხლა თამაში რაღაცა გუჭირდა. რა ეგ პრობლემა გვაქვს და მიმედია რაღაცა იტალიასთან უფრო უკეთ ვითამაშებთ მაგხრივ რა. ამდენად მომატებთ ახლა იგივე რესურსს და არ ვიცი, მაგრამ გარშემო რესურსს თამას ვერ გავაზრდებ. ხო არა, მომატებას გააჩნია ზგულობთ რა, ეხლა ჩვენთვის თავარი არის რომ უაზრო შეცდომები ქონდეს ნაკლები ვიდრე ქონდა ამ თამაში, ხო? ეგ არ არის მარტო ის რომ თამაში გაიდან ბურთს გაეკიდე, ხო? აი უნდა მაქსიმალურად ეხლა ჩვენ ზოგადად თუ გვინდა რომ ძლიერ გუნდებს თამაში მოუგოთ, ჩვენ თავს უნდა ვაჯობოთ დისციპლინაში, იმიტომ რომ ეხლა მოთამაშე პრობლემაც არის ის პასის გაკეთება,
გავუშვათ და არა აქ რაღაცის ტექნიკური უნარები, ხო, იმ მოთამაშემ ის რაც იცის უნდა გააკეთოს მაქსიმალურად, ხო, იგივე ის იქნება დაცვაში ბოჭის გაკეთება თუ შეტევაში ბურთის შენახვა და უაზრო დარდაკარგვა, ანუ უაზრო რაღაც ფეხის ამორწყმა ან რაღაცის. ანუ ისეთი რაღაცეები არ უნდა მოინდომონ მოთამაშეებმა, რასაც ზოგადად არ აკეთებენ, ხო, ძალიან მარტივი ის არის ეგ. Ну, რა შეიძლება კარგი თქვა კიდე დაცვის გარდა, ну, ზერც სამჯერ დავაჯერებთ მიწოლაში. ხარა შერკინება საჯმა იმ საჯა ჩემი აზრით ძალიან მარტივად. ხან ერთ საჯარიმებს და ხან მეორეს. ხო, მაგრამ ცოტა უფრო ალბათ მეტი ჩვენ წამოვიღეთ რა. საერთო ჯამში ხა ამ თამაშს ხა კარგს ვერ დავარქმევდი, ვერანაირად. უბრალოდ რაი რაღაცა პატარა დეტალების დანახვა შეიძლება ეს საიმედოს, მაგრამ ჩვენ პირველი თამაში და ამაზე უკეთ არც მოველოდი. ხო, არა, თავიდან ვეთქვი. ალბათ ამიტომ არ ვარ დედა. რასაც მოველოდი, იმაზე უკეთესად ვითამაშეთ. ხა შედეგის მხრივ არა. ხო, ძალიან მომეშალა ნერვები აი რამდენიმე სპანდერაშულის და პერანძის ჩარემაზე, საფსაიდის ჩარემები რო არის. ეგეთებია ჩვენ უნდა ავირიდოთ თუ გვინდა თამაშების მოგება. მითუმეტეს ხომ საჯიროცა გეძახის. ხო, ხა მაგას ვერ გა ანუ გაიგებდა, ვერ გაიგებდა ხა გულო თამაშობ ჩვენ მიკროფონში კარგად გესმოდა ის სადიყო რთული გასაგებია და. მაგრამ ნუ აი ეგეთი ჩარემები არ გვინდა, ეს აი კიკოფიდან, განახლებიდან ბურთი არ უნდა დაკარო. ეგეთი რაღაცები მაქსიმალურად უნდა ამოძვირკოთ და ჩვენი აუტი გამოვასწროთ. სხვათაშორის ხა ჩვენი კიკოფები, ანუ ჩვენ რა კიკოფებიც ვურტყვეთ ამ თამაში ძალიან კარგად ვურტყვით, იმიტომ რომ ყოველთვის მიმღებს ასე ვთქვათ მიღების თანავე ვაჩერებდით და ამ ხრივ ხა ფეხით თამაში ამ თამაში არ აგვიშავდა, ხო, საკმაოდ კარგად ვურტყვით. ხო, ერთი ძალიან ცუდად მახსენდება იმის დარტყმა, რა ქვია, მატკალოს დარტყმა, ერთი რაღაცა ცუდი შეტევა რო ვერ განვითარე და რაღაცა უაზრო დარტყმა, რა მაგის გარდა ბასკას ძალიან კაი ბოქს კიკემი მახსენდება და ცუდი უბრალოდ ხემათმა ძალიან ბევრი ჩაგვიდეს, მაგრამ ნუ ზელანდია არა, ვინ გახსენდება კარგად, მე და შენც ალბათ გახსენდება ერთ-ერთი ჯალაღონია, იყო სტაბილურად კარგი ორივე ფაზაში შეტევაში და შერკინებაში, სადაც ლიდერები არ ყავს ფაქტობრივად და ახალი ლიდერების გამოჩენას ველით ჯალა მაიღო თავის თავზე, ხა ესე გარი და 12 წაღება ქონდა, ბევრი კარგი წაღება ქონდა და მეორე ადგილზე იყო ძალიანად თამაში და დაცვაში 24 ბოჭვა გააკეთა, ესე ძალიან დიდი მაჩვენებელია და აქ პირველ ადგილზე იყო რა. ანუ მან მართლა ითამაშა ის მომენტიც ხაზი რო გაჭრა ჩვენ 22-ში და წავიდა, ეგ ძალიან კარგად შესრულებული იყო და ზოგადად ყველაზე მეტად მან დამამახსოვრა თავის, ხო, ჩვენს მაგ მომენტზე მინდა თქვა რომ აი მაქედან ლილს დადება ექნებოდა ფანტასტიკური, უბრალოდ ცოტა არ გაგვიმართლა რა, იქ მეორე ფაზაზე რო შეგვეტია და ქტაბუცაზე ყოფილიყო, ხო, თოდუას მაგივრად შეიძლება ეგეულ დადებულიყო. ხო, ვახში თამაში ეს სხვა შეიძლება გამოშთა რომ ძალიან სტრაფებიც არ ვართ, უფრო ძალიან სტრაფები რო არ ვართ მანდაც გამოშთა, იმიტომ რომ პირველი მოთამაშე ვინც ჯალამ დაფინტა იყო ნაჰოლო და ბოლო ბოჭვა გააკეთა ნაჰოლო მერე თოდუაზე, ანუ თელი მოედნის დიაგონალზე ჩარბენა მოასწროს ალბათ ჩვენ ვირბინე და ჩერკინები და რო ერბინდა და დაიქრისტი და დაიჭირა, ეგ ძალიან კარგად იმუშავა მაგ მომენტში. უბრალოდ ხა ეგ არის რა, ნუ თოდუა ცუდი პასს გააკეთა თამაში, მაგრამ ნუ კაი ბოჭები და შემდეგ იმუშავა, რა თქმა უნდა, ითამაშა, მაგრამ ნუ 27 წელს არის ხა მაქსი ჩქარეს დროს თავისი მიაქ თავისთან და ერთი მხრივ ძალიან გული მწყდება რომ მისი კარიერა ნელ-ნელ დასასრულისკენ მიდის, მაგრამ ნუ ფაქტია ხა ვერავინ ვერ ჯობია, თორე დააყენებდნენ სხვას. და სკი ფიქრობდე კიდე თოდუა რატო ყოს ფთაზე, თქო, იმიტომ რომ თაის პოზიცია სადაც ჩქარე გჭირდება, მაგრამ ფაქტია რომ წლები აქვს ნათამაშები კარგად და დღესაც მას ვერ გერჯობია ვერავინ. როგორ არის ეხა ეს შავლომშიც ნაკრებს რო თავი გავანებოთ, ხო, შავლომშიც არის თითქმის იგივე ფრთებთან ვინც ნაკრებშია, ხო, პაპუნაშვილის და ნინიაშვილის გამოკლებით, მაგრამ ნუ პაპუნაშვილი და ნინიაშვილი უფრო ფულბეკის პოზიციისთვის არის ორივე ვიდრე ფრთისთვის, ხო? ანუ იგივე ხალხი ყავს კლუბშიც კონკურენტად და ეხა ამ წლის გარდა ამ სეზონის გარდა ნუ 4 თამაში ხოდა და როტაციები საკმაოდ იყო, ყველა თავის კონკურენტს ჯობნის. წლების მანძილზე ხო ეს შემთხვევითი არ არის ხა, რა არის ცი, კი ძალიან გამოცდილია და ამ ხელა გამოცდილებას ძნელია ესე ვთქვათ ორი სეზონის წინ მოსული მოთამაშე შავლომში ესე ებრძოლოს, მაგრამ ცოტა ისე უხეშად ნათქვამი გამოიწვია, რომ მაგის იმედსაც ვერ ხედავს მწვნელი, ვერც ლევანი ხედავს და ვერც ჩარლი ვერ ხედავს, რომ ამაზე უკეთესები იქნებიან ეპიზოდებში. ხო, მაგრამ რაღაც სამხრივ უკვე იტალიასთან მეც თოდუას დავაყენებ, ეხა რომ მითხრავს დააყენებ, ხო, მაგრამ ნუ ზელანდიას 15-დან ალბათ მაინც ვიღაც ვათამაშებდი რაღაც ხო. ხო, ეს ალბათ უფრო იქ ზუსტად იტალიის გამოძახილი უფრო იყო, რომ ის ეხა მე მაგათ თუ ტრავმები არ არის, შეიძლება არც ერთი ცვლილება არ იყოს შემადგენლობაში, აი შეიძლება თქვა ჯაფარიძე იყოს დაუშვათ, ხო, შეიძლება რაღაც 1-2 ისეთი ცვლილება არა. ვილაპარაკოთ. ჯალას გარდა კიდე, ნუ ნინიაშვილს გამოარჩევდი, ისე რა თქმა უნდა, ხნიდა აქტიურობდა, მაგრამ ნუ მანაც დაუშვა შეცდომები. მე სხვა ჩვენს ვასკას მომეწონა რა. კაი ბოქსიკები ურტყა, კაპიტანი იყო პირველი, ნუ ეს ყვითელი ბარათი იყო ძალიან ცუდი რა, რაღაც ცოტა ფუხეშა და
საფათურა ხელები, ეგ არ მომეწონა, მაგრამ გუნდი მაითამაშა, მაინც ხო არა, ხო ზოგადად ხო მოთამაშეებს ხოს ვერ გამოვარჩევდი, უფრო გუნდურობა იყო და ეს ინდივიდუალიზმი ნაკლებად ქონდა, ნუ ასვიზამთ ხო. კაი, ეს რომ ჯამ ლიდერობის აღება თავის თავზეც ადა, მაგრამ ნინიაშვილი ჩვენ გუნდში ისე ლიდერია, მაგათ გარდა რაღაც არ ჩანს მეტი ლიდერები და ოდესაც გაკლია ბუკა, აღარ არის უფრო სწორედ ბუკა, გაკლია ბექა, საღინა, ლიდერები ვინც არიან ხშირად კიდე უფრო მეტი გჭირდება და ხა იტალიასთან იმედია შერკინებიდან გასაკუთრებით ვიღაცა უბავს ხარს რა ჯალას თორე სხვანაირად გაგუჭირდება. კაი, ნელ-ნელა შემდეგი თამაშისკენაც გავიწიოთ ხო, იტალია არგენტინა იყო შაბათს, არგენტინასთან იტალიის შეფასება არის ძალიან ერთული, იმიტომ რომ არგენტინა არის ძალიან მაგარ ფორმაში, რაგბი ჩემპიონშიპი ითამაშა და ისტორიული შედეგი ჰქონდა, სამი ბობოლას მოუგო ერთ სეზონში და მაგასთან ზოგადად იტალიის შეფასება ანუ სუსტია თუ ძლიერია, სად სწორი ვერ იქნება ხო, მაგრამ რაც გამოჩნდა ხა იტალიას აქვს სურვილი რომ ითამაშოს ძალიან სტრაფი რაგბით, ანუ კონტაქტის მერე ძალიან სტრაფად ცდილობენ მიმართულებებსაც ხშირად ცვლიან შეტევაში და ეს ცოდნა და უნარები აქვთ, უბრალოდ ხა რაც იტალიას თამაში გამოჩნდა ხო, მაღალ ბურთზე თამაში გაუჭირდათ, ზოგადად ეგ თამაში იყო ესეთი რომ ტემპი იყო საშინლად ჩქარია, ხო არა, იყო იტალიას ეგრე თამაშობდა და არგენტინას ეგრე თამაშობდა რა, და იტალია ძალიან კარგა და ლაღად უტევდა, ეს უნარები ხელის ან ხაზის ასწავლიყავთ რა, ეგ ბრექსი ლიმონჩელო კი თან ეხა იოანე ლაინა ძალიან კარგი ხაზი ყავს, მორკინალებიც ეხა კარგად მუშაობდნენ ნამდვილად და ანუ სანამ ასე ვთქვა თვითყოდი რომ სანამ ძალა იყო ძალიან კაი თამაში იყო, მაგრამ მე უბრალოდ ამ შეთავაზებულ ტემპს ფიზიკურად ვეღარ გაუძლებს რა, ეხა სამხრეთული ტემპი მაინც უფრო ჩქარი არის ზოგადად ვიდრე ჩრდილოური და მე მგონია რომ მაგანაც იმოქმედა და თან მე ძალიან ისეთი კურიოზული ლელო გაუშვეს ხო, ეს გარდამტეხი მომენტი როცა იყო ფეხით დაკიდებული დაუარდა იმ ლაიამი თუ რაგვარია ცოტხვენ მომე ლაინას დაუარდა, მე სამჯერ თუ ოთხჯერ ისე მიარტყა ორივე ფეხმა რომ იტალიის ლელოსკენ აღმოჩნდა ბურთი და ნუ მე ხა იტალია უკვე იმის იტალია იყო მაგ გარდამტეხი ეპიზოდის მერე რაც 6-0-ზე გასვლა იტალია кай იყო რა, ხო ანუ ცუდი არ იყო, მაგრამ აი რაღაც მომენტის მერე უბრალოდ დადგნენ, იმიტომ რომ აი კონტრებზე კონტრებზე გაუშვეს ბევრი ბურთი ან კონჩეტევებს რაღაც აი დაიწერა, ხო პირველი კონჩეტევაზე დაუდეს, მეორეც ხა ფეხით თამაშზე ცად დამაჯერებლები ვერ იყვნენ, ეს მესამე დამაჯერებლები არყვნენ ჰაერში თამაშზე და ნუ მერე უკვე როცა გაწყდა გუნდი ხა ხო მაგათო თამაში შეწყვეტა სადღაც უკვე აი ბოლოსკე როდესაც ახსენე ხო მე 60-65 წუთისკენ თორე მამდე კარგად ძალიან კარგად კარგად თამაში მე ხა აი ბოლოლელოზე მგონი 20 ბოჭო გააფუჭეს ხა რა ხო ერთ კაცზე ხო რო რჩებიან როგორც ბოჭებს ხო ზელანდიასთანაც მოვიდათ, აი მე მაგდონემდე თუ მიიყვანე მარტივად უგებ რა უკვე რა, მაგრამ ნუ მანამდე ხაც აი რო არა პატარ-პატარა წუნები პასებში და რაღაცა დავარნები ძალიან ესე რა და კარგად კაი შაბეშდება დატო მიუხედავად ანგარიშისა იტალიელებსაც იგივე ეს ვიტყოდი რა ჩვენზე თქვი რომ კარგი გუნდია რა იტალია და ჩვენზე განსწავლული გუნდია და ჩვენზე განსწავლული რა ჩვენზე კარგად გამოდით ის რის თამაშიც უნდა მათ წვრთნელს რა. საინტერესო ის არის კიდე რომ მოლით დადეს ორი ლელო იტალიამ რაც ხო ნუ ჩვენთან ის ფაზე ხო ხო ჩვენთან ის გაკეთებას ეცდებიან უკვე ნათელი არის ხო, ნახოთ ჩვენ როგორ დაუდგებით და ანუ ზოგადად ეხლა მოდი მაგ თამაშთან უსი გავაკეთო და სხვა ტესტებზე მე რა ვთქვა ჯობია სანამ თემაც ხელია ხო ეხლა ჩვენ შემოგდგომებაზე უკვე თქვი ხა ტრავმები თუ არ არის და ნუ ჯერჯერობით არ გამიგია რომ მე რო ვინმე ესეთი რაღაც ტრავმა ქონდეს, დიდ ცვლილებებს, ის რადიკალურ ცვლილებებს შემოგდგომებაში არ ველოდები. ხა შეიძლება თქვა აი ჯაფარიძე იყოს დამწყები შეიძლება ან რაღაცა ესეთი ცვლილებები ხო. თემა ეს არის რომ არის წვიმა, კვირას დღევანდელი ამინდის პროგნოზით ორ შაბათით კვირას არის წვიმა, შესაბამისად მე მგონია რომ რაღაცა ძიმე მოთამაშებით დავიწყებთ ალბათ თამაშს და პირველი ხაზელების შესვლა სამრველიან ნაბულაძეს და კუნთელეს გადავაცვლებ. იმიტომ რომ ამედინა გათვალისწინებით მიწოლა ძალიან დიდი მნიშვნელობა ექნება და სხვა შეხ აფციაური და ახალაც სტატიკაში ცუდები, ანუ შერკინებაში არ იყვნენ ცუდები. არა, ხო, აი კუნთელებს თავარი მინუსი არის მოედანზე გადაადგილება ეს შეხ. იმაში და იმაში ნაკლებად ხო ხა როგორ არის ღერა ფხლა გაბარიტებიც აქვს იმის ნახევარსაც, ანუ ღია თამაში ვერა ხერხებს და ეს გუძასაცყვეტი უბრალოდ იმედია მაგ მხრივ მოუმატებს. ხო, სხვა მხრივ ხა რა რესურსიც გვაქვს ის გავა მოედანზე
ფორმაზე. ხო, ნუ ივანიშვილი შეიძლება შემოვიდეს. ხო, აი შეიძლება შეატრიალოს. ხო, გავი გააჩნია რა, ეხა ეგ უკვე აი სუფთა ისეთ საკითხია რა. აა, არა, მე გეოვნები, მე საკვირელებ დიდ ხარიშხის ცვლილებას მაგაში ვიყიდე. არა, ეგ თემა რა არის, იცი რომ სულმა დააყენა ის 15 ევრო ჩემი აზრით, ვინც უნდა რომ ათამაშოს იტალიასთან რა. მე ხა გეოვნები, სად შეიძლება თქო გააკეთოს ცვლილება რა? არა, გააკეთებს, არამედ შეიძლება. ხო, მან და არის ხა. ეხა არის რა ივანიშვილი სხვა პროფილის მოთამაშია და შეიძლება ეგეთ რაღაცა შეცვალა. შეიძლება აი მეორე ხაში თქვათ ბაბუნასნასთან დააყენოს ჯაიანი და ჩაჩაინძე, ან ჩაჩაინძე, იმიტომ რომ ორივე ხა მასით მაინც უფრო იქიდან გამომდინარე რომ აღლებიერენ. აი მაგრამ ეგ უნდა კიდე მეტყვი რომ ჯაიანი ჩაჩაინძეს რაღაც ხრო შეიძლება დააყენოს. იმიტომ რომ თან ერთი მომენტი ის იყო რომ აუტი ჩვენი პრობლემაც ეგ იყო რომ ფაქტიურად მარტო ჯალა ხდებოდა კარგად, ანუ ბაბუნა დაბალია სიმაღლი და ხელაზე ვერ იწეოდა. ჯალას ხაჩეს აუჩეს ნიშნულოვანი. ხო, ის ესე ვერ იწეოდა, ნუ ჯავახია ზოგადად კლუბშიც არ წევენ თავის გაბარიტების გამო ძალიან იშვიათად და ნუ ხა სპანდერა და ცუცგრიძე ხა ჩვენ ნაკრებში მაგმახელა როლის არ არის, ანუ ყველა უძე ეგენი აწუნა. შეიძლება მეორე ხაზში ცვლილების გამო წავა. ხო, შეიძლება ცოტა ერთი მაღალი მოთამაშე წამოიყვანო, იმიტომ რომ სიმაღლე გაძლევს რა, კიდე რაღაცას დამატებით. ხო, სიმაღლე მასა უპრომეტი და ხო, მაგრამ ნუ მაინც რაღაც ზუსტად იგივე შემადგენლობს რო გავიდეთ, საერთოდ არ გამიკურდება რა. ხო, არა, ანუ არ არის გამო. ხო, ანუ 1-2 მოთამაშე ხაზში საერთოდ არ ვარ მეტყველად ცვლილებებს. ცოტა შეკინება შეიძლება რაღაც 1-2 კაცი დაატრიალოს, მაგრამ მანდაც არ არის ჩემი აზრით მოსალოდნელი. ძირითადად იგივე შემადგენლობა იქნება. იტალიელებს რაც შეეხება, ეხლა კაპუცო თავიდანვე დაინტრა და მეორე ხაზზე ძალიან ცუდი ჩვენთვის, იმიტომ რომ მე მგონია ხო, ალანი უკეთესია. ალანი უფრო სტაბილური მოთამაშეა. თარა არის ხა ალანი ძალიან კაი ფეხია, გარბის ცკაი ფეხია და წვიმაში ეხა მათი ფეხი ძალიან ბევრი მეორე ხაზელი დაინტრა. კიდე სავარაუდო დამტრეული, იმიტომ რომ ხო ისე გავიდა რომ ალბათ ხრისტრამვა ექნება და სხვა შორის გარბისის თამაშის ბოლოს ხარს იტკიებდა. ანუ იქაც ახლა იტალიამაც არ ამგონია რაღაც რადიკალური ცვლილებები გააკეთოს, იმიტომ რომ მათთვის ეს არის ეს თამაში, აი რომელიც უეჭველი უნდა მოიგონ რა. ანუ სხვა, იმიტომ მერე ზელანდიასთან თამაში უწევს. ცნელმა დადო ჩვენ ახლა კი წავაგეთო, მაგრამ ჩვენ აქცენტს ამ ნოემბრის ტესტებზე ვაკეთებთ საქართველოსზეო, იმიტომ რომ არის ხო, ანუ მოსაგები თამაშიო რა, ყველაზე უეჭველი მოსაგები თამაში ჩვენთან თამაში არის მაგაც, იმიტომ რომ ჩვენს ზელანდიასთან თამაში უწევთ ხა ზელანდიასთან. არა, მაგრამ იმიტომ არა რომ მოსაგები არის, იმიტომ რომ უეჭველი უნდა მოგვიგონ, იმიტომ რომ წინა წააგეს და მთელი კავშირი ალბათ ეხა მწვანს აწევა რომ ოღონდ საქართველოს თამაში მოიგე და ერთად თან ეხა ეს ბრიტანული პრესას უკვე შეიძლება გამზადებული სტატიები წააგდ რა უნდა და თო. ეს პრესის თემა არის რომ ჩვენ და რომ თამაში წააგონ, მაგას ისეთი ამბები მოყვება რომ მოკლე და ატრიალებენ ყველას, გინდა პრესას, გინდა გულშემატკივარს და შეიძლება პანღურის ამოკრან მწვანს მიუხ და ნიმს რო ძალიან მაგარი 6-0 ქონდა რა. ხო, კი, ეხლა ბრიტანულ პრესას ამ ჰაიპის აწევა ეხერხება ეგეთ რაღაცეებზე, ხო, რომ და თან სულ საინტერესო არის რომ იტალია არის ხოლმე მაგროში, ნუ ნაციონალობრივ დამსახურებულად თავისთავად, ხო, ეხლა ის შედეგები რაც მაგას 6-0-ზე ქონდა, ხო, მაგრამ არანაკლებ შავდღეში არის უელსი, მოდი თქვათ, ხო, საშინელ. უელსი ის ისე ხოს გასა 6-0-ს მიაყოლეს ეხლა ტესტებს, ხო. ჩვენ რა ქონდეს იმედია აქ ხა ეგ არის რა. უიმედო და რო არ, ერთი წვიმა რო არის კაი არის ჩვენთვის თუ იქნება, იმიტომ რომ ჩქარი გუნდია იტალია ჩვენზე ბევრად და ამ სიჩქარის ოპერაციებს ცოტათ შეამცირებს. ცუდი მეორე მხრივისა რომ იტალიამ ორი ლელო დადო მოლით და ჩვენ 4 გაუშვით და აი აქ წვიმაში კიდე მოლი უფრო მნიშვნელოვანი ხდება ხოლმე და აქ როგორ დავდგებით არ ვიცი. ან ესე ერთი თამაში რა გავამჯობესებთ მოლის დაცვას ვერ ვიცი. ერთი თამაში კი არა, ეს პრობლემა ჩვენ გვიდგას უკვე წლებია. ხო, ერთი 4-5 წელია. 4-5 წელია გვიდგას რომ აი შეტევის მოს ვიღაც შევის დაცვის მომში საერთოდ ვეღარ ვდგებით, ხო? ხო და ნუ აი ერთ-ერთ მაგეთარ მხარე წვი, მაგრამ ზოგადად მგონია რომ მაინც შესაძლოდ იქნება. ნუ მიწოლაში თუ დადგნე ბიჭები რაღაცა და მთავარი კიდე ისაა რომ დაცვის მომის გამოსწორების დიდი იმედი არ მაქვს, მაგრამ ცოტა თუ მაინც გავამჯობეს კარგი იქნება. ხა ჩვენ თუ ბოლოს რო ვეთამაშეთ აქ ასე ისე დავდექით რა მომში და მთავარი აუტი უნდა დავალაგოთ როგორღაც აი მაგის მომი. ხო არა, ბუთი საიდან ცუდა კონდეს ხა ერთ-ერთი ეგ არის და ეგ თუ ვერ დავალაგეთ და უბრალოდ თუ იქენით ხა ძალიან გაჭირდება თავისთავად. და ნუ კიდე იმის იმედი მაქსიმალურად თქვა რომ ისტორიულად პირველი თამაშის მეორე უმატებთ, ხო, მეორე თამაშს ხოლმე და მაგის იმედიც ცოტა მაქვს, მაგრამ ისე ხა იტალიას რო შეხედავ ძალიან
ბევრი კარგი მოთამაშე ყავს ჩვენზე, ბევრად უკეთეს დონეზე თამაშობს და სახში თამაშობს და წაგებული აქვს ჩვენ ყავართ მიზანში ამოღებული როგორც უკვე თქვი და ფურცელზე მათ უნდა მოიგონეს თამაში. უბრალოდ ნუ ისე ჩვენ რაღაცა ფურცელზე ფავორიტებია, ნუ ჩვენ ჩვენია თავდადები და დიდგორის იმედი გვაქვს რა და მაგიტომ ვარ თუ არ ვარ თუ იმედოთ რა. კაი, მოდი გადავიდეთ უკვე სხვა გამორჩეულ თამაშებზე უქმეების. პირველ რიგში ხა ალბათ რაგბის ზეიმი იყო, ინგლისი, ავსტრალია, ხო? ძალიან სანახაობრივი თამაში იყო. სხვათა შორის ჩემ და გასაკვირად ინგლისმა ძალიან მაგარი ითამაშა შეტევაში, ძალიან ლამაზი ლელოები დადეს და ჩემთვის ყველაზე ძალიან რაც გამოხდა ვიხილე ადრინდელი ავსტრალია, ხო, რომელიც თავზე ხელაღებულად ძალიან ლაღაც და ძალიან ლამაზად უტევდა ყველა წერტილიდან და ყველა მომენტში. ხო, თან შენ თუ გახსოვს ხა ამ თამაში და რა? არა, მახსოვს ხა ეგის მომენტი იყო, როდესაც პატრონებთან ცოტა გაუფხიზდი, ხო? ხო, პატრონებთან ერთად უყურეთ, მოწოლი ყავდა კელასონია და მონაშვილი შეხვედრაზე პატრონებთან, ყოველთვიურად გოს პატრონების შეხვედრა ხოლმე და იქ ერთად უყურეთ ამ თამაშს. რამდენჯერაც გავიხედე, იმდენი ლელოიტებოდა. ო არა, ბოლოთი წუთი იყო ძალიან საინტერესო, ხო? ესე დრამატულად თან ლელოებით ლიდერის შეცვლა ძალიან საინტერესო სანახაობა იყო ნამდვილად. ხო, რამდენჯერაც გავიხედე მართლა იმდენი ლელო დაიდო, თავიდან ინგლისი გავიდა წინ, მე ავსტრალიამ გადაუსწრო საგრძნობლად, მე ინგლისი თამაში დაბრუნდა და ბოლოს მართლა ლელო და მორჩა თამაში. აი, ძალიან დრამატული ლაღიღია და კარგი თამაში იყო და განსაკუთრებით გასახარია ეს, რაღაცა ავსტრალიამ როგორც იქნა თამაში მოიგო და რაღაცა ძლიერი გუნდი და ერთმანეთს თავის ირწმუნო, რომ იმ სტილით, რასაც მიყვებიან, ნამდვილად შეუძლიათ შედეგის დადება, ხო? ეხლა ეგეთი დაშმანდურა არის ჩვენთანაც ეგრეი, ხო? ეხლა დაცვაში დიდად ეხლა მაინც და მაინც ხელს არაფერში არ გიშლიან, მაგრამ თავიან შედევის ხარჯზე მაგას აბალანსები და ძალიან ლამაზ შეტევი და თან სხვა შო შემსრულებლები წყავთ მაგ ყველაფრის რა. სიახლე ეს იყო სუაილი ლიგიდან გამოყვანილი მოთამაშე იდგა 13-ზე და საუკეთესო მოთამაშე გახდა. საუკეთესო გახდა მართლა მრევი. ხო, ლიგური ახტომები და პასები და ისინი ძალიან დაამაგრაში ესრულა და ძალიან ამწოვებდა თამაში და ხა იმედი ეგრე გააგრძელებს რა, იმიტომ რომ კარგი ავსტრალია მოგვენატრა რა პირდაპირ. ხო, არა, კარგი რა. 2015 წელი არ ყოფილა. ხო, არა, კარგი ავსტრალია არის რაგბის მარგალიტი, ხო, ეხლა მასეთ სანახაობრივ თამაშს ვერც ერთი გუნდი ვერ თამაშობს. აი, პრაიმ ზელანდიაც არ იყო ეგეც სანახაობრივი, როგორც ესენი არიან ზოგადად. თუ არ გინახეთ ეს თამაში უყურეთ მართლა ჰაილაითებს უყურეთ. მაგისაც ისიმონებთ. განსაკუთრებით გამეხარდა ეს თამაში იმის მერე, რაც ზელანდია ირლანდიას ველოდებოდი და მაგ ნახეთ ლამის ხოლმე. ეს ხა მამუკა არ არის და ვისარგებლოთ. აი, პროდეურის თამაში თუ არ გაქვთ არავის ნანახი, აი ეგ იყო პროდეურის თამაში ზუსტია ხა. ძიმეთ ლანკი არიქა იგჯარი მომეცი არიქა ესკენი, მაგრამ მანდაც ხა ზელანდიამ იპოვა ძალა თავის თავში, უცნაური ეს ზელანდიაზე მაგას რომ პრო გაეძლო ირლანდიის წნეხისთვის და უბრალოდ ხა მეორე ტაიმის შვაწელიდან ხო ირლანდია მაგარიცოდა რა უნდა გაეკეთებინა, იმიტომ რომ ზელანდია დაუდგა ფიზიკურად რა. ხო, მე ხა ირლანდიის თამაში ხედი დადურნახე, მართლა მიგეძინებოდა ეს თამაში იყო და ზელანდიამ გამოიყენა რა თავის შანსები შეასრულა რა და ლელო ძალიან ლამაზი და დაუდეს ერთი მხრიდან მეორე ფრთის ბოლომდე ჩავიდნენ, მეორე უკან დაბრუნდნენ და ირლანდიას უბრალოდ მოთამაშები აღარ იყო, ეს წერდება რომ გაეჩერებინა და თვითონ ირლანდიამ აი ვერანაირი ფანტაზია, ნუ რატო არ გვიკვირს ხო, ირლანდიამ ეს თავის მანქანამ რო არ იმუშავა და გაუჩერა ზელანდიამ, აი რა უნდა ეკნათ კაციშვილმა არაფერი არ იცოდა, მაგრამ თუ ვინმე რამეს აკეთებდა ირლანდიიდან ეგენც იყო სამხრეთელები ხო, პირველში ლოუ რომელმაც აი 72 თუ 13 წუთი იყო და აი არაფრის თავი არ ქონდა ირლანდიას და თავის 22-დან გააკეთა 50-22 იმათ. ხა, ეგ იმათ 22 მეტრში გადაიტანა ბურთი. თავარი აქ რა არის, რომ ზელანდიისთვის ეს არის რაღაცა უკვე რაღაცა თვითმენის დაბრუნების მომენტია, იმიტომ რომ რაღაცა ხონდა აგონ რა. შემდეგ რაგბი ჩემპიონშიპისთვის უნდა დაიბრუნონ ერთმენა და სამ სახში აქვს აფრიკასთან თამაშები და დაუმიზნონ მაგას და მოიგონ და ხა აქ ორი ინგლისის და ირლანდიის დამარცხება უკვე სერიოზული თემა არის. შეიძლება 5 წლის წინ ამას არაფერ არ ჩააგდებდნენ, იმიტომ რომ სულ ეგრე იგებდნენ. ეხა ეს უკვე მნიშვნელოვანია რა. მნიშვნელოვანი იყო ნამდვილად. და რაც ასევე მნიშვნელოვანია, ეს არის რომ ბილ ჯორდანი, როი გარდი, ასაც აი ხნის გამოჩენილი, ზოგი ცოტა ხნის გამოჩენილი, მაგრამ ეს ტრამვიდან ახალი დაბრუნებული. ხო, იმკვიდრებენ რა თავს და აჩვენებენ საერთაშორისო მასშტაბზე რა შეუძლიათ და ეს აძლევს რეიზორს იმას, რომ აი რაღაცა გუნდი სამი ავტობუსით დააშენო. და იქნებ კიდე 1-2 მოთამაშე და გუნდი უკვე იკრება და რაღაცაზე შეიძლება
შეიძლება დაშენება და ძალიან საინტერესო იყო უელსი ფიჯი, სადაც ფიჯი მისევ დაამარცხა უელსი. კი ბატონო. ნუ ისევ ის ყრა უელს მაიცის თამაში უნარები, მაგრამ ბევრი რამე აკლია მოთამაშეები ზომა რა. ხო რა, კრიზისი აქვს. უელსის კრიზისი ჯერჯერობით გრძელდება და ნუ ეხა ამ ციკლში რამდენად შეძლებენ მაგის მოგვარებას საინტერესო არის. ძალიან საინტერესო ის იყო, რომ წითელი მიიღო რადრადრამ, 20-წუთიანი წითელი იყო ეს. მე დაბრუნდა სხვა მოთამაშე და ნუ ჩემი აზრით აი არა ეგ რაგბისთვის, იმიტომ რომ მე 20 წუთზე რადრადრა რო გაეგდოთ 14 კაცა ფიჯის კონჭერებიდან მოგება რა. აი ლავირების ისა ხო არ უბიძგებს ვინმეს ამას ბინძური თამაშისკენ, აი მეტი ის არ არის რა. ისეთი დაშა ხო გააჩნია რის გამო ჯიან მოთამაშეს ხო წითელს რის გამო იღებს ხო ეხა გამიზნულ ხეშობაზე თავი-თავში კონტაქტები რო ხდება ხო ეს ხდება იმის გამო რომ ისეც ისტრაფეზე მოდის შემთხვევით რომ ეს დამცველი მოხრას ვერ ასწრებს უმეტესად ხო ეხა ეს წითელი ჩემთვის ისე წითელი არ არის რომელსაც თქვა შეიძლება გამიზნულად ერთმა მოთამაშემ მეორეს ან ცუდა ჩააყოლოს რაღაც ან კროკროლი გაუკეთოს იგივე ხო ნუ кай შეიძლება ჩვენ ხა მაგაზე მშელობას აზრი არ აქვს იმდრო მაინც უჩვენოდ მიიღებენ მაგაზეს მაგრამ მე ხა ის რო აი მეორე ტაიმს უყურე მაგ თამაშზე და ძალიან кай საყურებელი მეორე ტაიმი გამოვიდა და სიამოვნება მივიღე ხა რადრადრა რო გაეგდოთ თან უკვე 14 სამსიგებდა თუ რაღაცა ეს ეგრე უელსი და გამოჭirdებოდა რა ფიჯის თამაში ეი თავის თავ სხვა ნუ ფრანგებმა გაილაღეს იაპონელებთან და საინტერესო რას იყო ამ თამაში ყველაზე მთავარი ფრანგებსაც და იაპონელებსაც ყავდათ დევიდა დატაფუ ანუ ორივე გუნჩი იყო ერთ და იგივე სახელი და გვარის გონება თამაში ო 122 დავთხოვე ხა შეიძლება ეგეც მოვიდა ჩვენ ნაკრებში რო დაემთხვა თქვა სახელი და გვარი თამაში კიდე შეიძლება ხო ეხა მარა დევიდა დატაფუ საიდან უნდა მოვიტანო ხო თან ორ სხვადასხვა ნაკრებში სამყაროს ორ სხვადასხვა ბოლოში შენმა სიმამრმა მარტივად მოუგვარა შოტლანდიას ხო ეხა 7 პლუს 1 მარკა ფაყავდა ისევ და 56 წუთზე რო წამოიშალა ეს ძლიერი სკამი შემოსასწრე და თან მე მგონი მარ დავდო ძლიერ შოტლანდიის იმედი როგორც აკეთებს ხომ აფრიკა ხსო ეგრე ერბოლ თამაშები რა გიგარისო შენ კი ძალიან კიდე პროდევორი ხო ხა შეც არ უყურე ხო პროდევ რო ყოფილიყო მაინც არ ჩაგაწერინებდი იმიტომ რომ ნიკო მიფრინავს ზეგ და ხო დევრია რასაც დავაკვირდი პოდკასტინ ცოტა ვილაპარაკოთ არ უნდა თქვა შენ რაღაცა გააჯაზე და რადგან ხო არ არის ხა სერგო რო არ არის ხო უშენ გავშალე ფრთები და იქნება ამ პოდკასტის მერე მაინც ჩამოვიდეს და დავაქცია გაურობა ხო ხედა ხო ჩვენ ახან ყველა იტალიაში მივდივართ ჯორას გარდა ნუ ხა ხომ უნდა დარჩეს ხა მე და ნიკო მივდივართ სერგო ისევ სამხრეთში იქნება და სამხრეთში პროფს ხო პოდკასტ ჩავწერთ ალბათ ცოტა დაგვიგვიანდება შემდეგი პოდკასტ ჩაწერა შეიძლება ხუთ შაბათ პარასკევი შაბათსაც კი დაიდოს არ ვიცით მეცდებით დროულად ჩავწეროთ მაგრამ უკან რო დავბრუნდებით როდის მოახერხებ ჩაწერას არ ვიცით იმედია რომ кай ხასიათზე ვიქნები თუ кай ხასიათზე ვიქნები ალბათ უფრო ჩქარა ჩავწერთ მაგაზეც არის თავის დამოკიდებული არ ვიყავით кай ხასიათზე უკვე რასიზამ გამოიწერეთ გვერდი მოიწონეთ ვიდეო პატრონზე ჩემოგვიპატრონეთ პატრონზე და ჩვენ კვლავ გავაგრძელებთ ეპიზოდების ჩაწერას. მადლობა და იმედია გამარჯვებულები დაგიბრუნდებით იტალიიდან. კარგად ძანდებოდეთ, წარმატებები.